Mugesalme bitșemu megoprebo, daro sarhis tumrebo, daro sarhis camumzerebo, ce mi-am copiat daro sarhis, medet quentat, quentis gaișleba, aies daro, quentis uke gargat naținubi daro, aze temaze, rats gelo debat, daro zgașla, totchmet ozdat treze, rats gelo debat, aiam perioci, totchmet, totchmet iden ozdat tremde, daro gaișleba schemis mihedvit, Sigur, otru șechit cu asta avsoft, otru poziție, ce se va mișca. Dar și video-ul spolom de vizat a intereseps, imis gageba to, ramohteba, tothmet ozdat treși. Da, vizcut. Პირველი შეკითხვა. Კარგი ამბავი რაც გელოდებათ ამ პერიოდში. Რა არის ის კარგი ამბავი რაც გელოდებათ ამ პერიოდში? Მეორე, ცუდი ამბავი რაც შეიძლება რომ მოხდეს ამ პერიოდში 14-30 დღეში. Ისე 14-დან 30 დღემდე. Მესამე, მთლიანობაში როგორი იქნება ეს პერიოდი? Მეოთხე, რას გირჩევთ ტარო? Როგორ ზეგავლენას მოახდენს მოვლენებზე პირველი და მეორე კარტი? Რას გირჩევთ ტარო? Მეოთხე. Აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. დავიწყოთ. Პირველი. Კარგი ამბავი, რაც გელოდებათ ამ პერიოდში. Კარგი ამბავი, რაღაცა გაგახარებთ, სულიერ სიმშვიდეს იგრძნობთ. Სულიერი სიმშვიდე. Ნახოთ, დამატებითი არგანი. Დავაკონკრეტოთ. Რა შეიძლება მოხდეს? Mă interesează. Თქვენ ჩანხართ აქ როგორც გამარჯვებული ქალი, როგორც იმპერატორი ქალი. Ეს თუ განვიხილავთ ქალებისთვის. Ქალებისთვის თუ ასე ვთქვათ, მოვახდენთ აი ამ ინფორმაციის წაკითხვას, ესე იგი, თქვენ ჩანხართ აქ როგორც იმპერატორი ქალი, რაღაცა გასაღებს იჭერთ ხელში, სერიოზული გასაღები. Ნახეთ თან. Აი ეს გამაფრთხილებელი, სხვა დროს რომ ამოდის ხოლმე ჯვარი და რაღაცა, შეგიძლიათ რომ აი ამ სიტუაციაში თამამად იმოქმედოთ 14-დან 30 დღემდე, თამამად შეაბიჯოთ ნებისმიერ სიტუაციაში და იმოქმედოთ. Არაფერი საშიშროება თქვენ არ გეხებათ. Აი ამ ადამიანს აქვს დაცვაც, სასწაული დაცვა. Ვიღაცა ფიქრობს თქვენზე. Ვიღაცა ფიქრობს თქვენზე, უყვარხართ, შეიძლება რაღაცა ბედნიერებას გიმზადებთ, იცით? Რაღაცა ბედნიერებასაც გიმზადებთ, შეიძლება ესეც იყოს. Ვაბ ნახოთ კიდევ დამატებითი არგანები. Ძალიან საინტერესოა. Თასების დედოფალი, ისევ და ისევ დედოფალი, მაღალი არგანები ამოვიდა. Კმაყოფილება, ბედნიერება, სიმდიდრე და ემოციები. ემოციები, თან დაკვრობათ ემოციები, მაგრამ ეს ემოციები როგორია, იცით? Აი ძალიან კმაყოფილი, კმაყოფილებასაც ხომ აქვს თავისი ემოციები, ძალიან კმაყოფილი ბედნიერი არსებული სიტუაციით. Ესე იგი, თქვენ ჩახართ როგორც იმპერატორი ქალი და როგორც თასების დედოფალი. გამარჯობა ძალიან ბევრ სიტუაციაში, 14-დან 30 დღემდე. Ნახოთ ახლა, ცუდი ამბავი რაც შეიძლება მოხდეს. Იმიტომ რომ ასეთი ბედნიერების პარალელურად ჩვენ შემთხვევაში წყალქვეშა დინებები გააქტიურდება ხოლმე და რაღა გასაკვირია რომ იყოს რაღაცა, რაღაც ცუდი ამბავი, რაღაცა ნეგატივი. Აბა ვნახოთ რაც უნდა გაითვალისინოთ და არის კიდევაც. Ცხრიანის კვერთხები ამოვიდა, ნახეთ. Ცხრიანის კვერთხები. Ამის პარალელურად, ამ ბედნიერებების პარალელურად ამოდის სიტუაცია. Რომელიც სიტუაციის მიმართავს თქვენ საკუთარ თავს ეუბნებით, რა გავაკეთო ახლა, როგორ მოვიქცე? Როგორ მოვიქცე? Როგორ მოვიქცე? Შეიძლება იყოს ეს სიტუაცია, საიდანაც გადიხართ, ან აღარ გინდათ ამ სიტუაციაში ყოფნა, ან დაბრუნებას ფიქრობთ და ფიქრობთ დავრუნდე თუ არა.
რაღაც აი ესეთი სიტუაცია. ეს რაც შეეხება ნეგატიურ ასპექტს 14-დან 30 დღემდე. Ეხლა მოდით ჩავეკითხოთ აბა ამ ნეგატიურ ასპექტს. Აქ ჩანს რვიანის მონეტები, თქვენი მცდელობა, თქვენი წვალება, არა წვალება, არა თქვენი შრომა, თქვენი აქტივობა, რომ რაღაცნაირად დააღწიოთ თავი აი ამ გაუგებრობას, რომელ გაუგებრობაში ხართ, შეხვიდეთ თუ არა ამ სიტუაციაში, ან გახვიდეთ თუ არა ამ სიტუაციიდან, ან ან საერთოდ როგორ რაღაც, ან საერთოდ მოშალოთ თუ არა ეს სიტუაცია, ნუ რაღაც აი ესეთი რაღაცაა. Situația რომელიც შეიძლება გიქმნიდეთ პიროვნება, ან შეიძლება ამ სიტუაციაში გიხდებათ ცხოვრება, ნუ რაღაც აი ესეთი. Და აი თქვენი აქტივობა ჩანს, რომ ფიქრობთ. Ფიქრობთ, როგორ მოიქცეთ და აქტივობაში ხართ. რაღაცნაირად შეცვალოთ ეს სიტუაცია. Აქ ჩანს შეყვარებულები, როგორ ჩანს ეს ურთიერთობა და ეს სიტუაცია უკავშირდება შეყვარებულებს. Შეყვარებულებს ამ ურთიერთობაში არსებობს მესამე პიროვნება, რომელიც ართულებს ამ ურთიერთობას. Მესამე პიროვნება, რომელიც შეიძლება ითქვას როგორც აი ქვენძრომი, უარყოფითი ადამიანი, ზაკვარი ადამიანი, რომელიც ცდილობს გააფუჭოს ეს ურთიერთობა, გადაგკიდოთ ერთმანეთთან, ტრებად გაქციოთ ერთმანეთისთვის. გესმით, ეს არის მესამე პიროვნება. Da, მინდა გითხრათ, რომ თქვენს პარტნიორს, თქვენი პარტნიორი უფრო თქვენკენ არის, თქვენკენ, მაგრამ ის ძალიან იზიდავს. Აი, დიდი სიფსხილე აქ საჭირო. Ეს არის ურთიერთობა, უფრო გართობა. Გართობა, ის მესამე მესამე პიროვნება უფრო გართობისთვის არის მომართული აი ამ თქვენს პარტნიორთან, ვიდრე სერიოზულად. თქვენ უფრო სერიოზულად გინდათ ეს პარტნიორი, მაგრამ ეს მესამე პიროვნება უფრო გართობისთვის. აბა ვნახოთ. Როგორ არის ამ პიროვნებისთვის, ამ მესამე პიროვნებისთვის, როგორი გულით არის, როგორი დამოკიდებულებით არის. 10-იანის ხმლები ამოვიდა. განცდებშია თქვენი პარტნიორი, ნახეთ, განცდებში. ესე იგი, როგორ შეძლო ამ მესამე პიროვნება, მესამის ჩართულობით განცდებშია თქვენი პარტნიორი. აბა ვნახოთ, როგორ შეიცვლება ეს ურთიერთობა სიკეთისკენ, ბედნიერებისკენ. ფიქრიანობა, დაკიდებული კაცი ამოვიდა. Დაკიდებული კაცი, რომელსაც ვერ გადაუწყვეტია თქვენგენ გადმოდგას ნაბიჯი თუ მისკენ გადადგას ნაბიჯი. აი ესე. დაკიდებული კაცი. ეხლა ამ ადამიანმა შეცდომა არ უნდა დაუშვას, უნდა იაქტიუროთ. თქვენი აქტიურობა გადაარჩენს ამ პიროვნებას. თქვენი აქტიურობა, ნახოთ, ჩავეკითხოთ, თქვენი აქტიურობა როგორ გადაარჩენს ამ პიროვნებას. აქ ამოდიხართ, როგორც ნახეთ. Აქ ამოდიხართ, როგორც აი ორი ქალია, ხო, ორი ქალი. ერთი მოწყენილი, დამარცხებული, მეორე გამარჯვებული. Და ამოდის როგორც ბედის ბორბალი, ეს არის ფორტუნა. თქვენ ჩანხართ, როგორც ბედი ამ პიროვნებისთვის. ბედი და იმარჯვებთ ამ სიტუაციაში. Ხოლო მეორე ქალბატონი, როგორც ხედავთ, დარდიანია და გადის ამ ურთიერთობიდან. Ეს ძალიან კარგი ინფორმაცია. ძალიან კარგი. მესამე მთლიანობაში როგორი იქნება ეს პერიოდი? 14-დან 30 დღემდე. როგორი იქნება ეს პერიოდი 14-დან 30 დღემდე? ეს პერიოდი იქნება სურვილების ასრულების პერიოდი. თქვენთვის ტუზის კვერთხებია. ტუზის კვერთხები შეიძლება ითქვას, რომ ეს პერიოდი არის თქვენი დრო. Ai თქვენთვის არის ყველაფერი, თქვენთვის აეწყობა, აი ძალიან კარგად აეწყობა სათქვენოდ საქმე და მოვლენები. ტუზის კვერთხები, ყველა მიმართულებით, განსაკუთრებით ეს ეხება პირად ურთიერთობას. Აი ეს. Და ბოლოს მეოთხე, რას გირჩევთ ტარო? Როგორ ზეგავლენას მოახდენს მოვლენებზე, აი ამ მიმდინარე მოვლენებზე, პირველი და მეორე
arganebi, modit es chavtot ugan da vabrunot ese. Da ese igi pirveli da meori arganebi, ai es. Pirveli da meori arganebi. Rogor ze gavlinas moaxtens, ai am dreapse, tot chmetidan uzdat dremte. Tkven chanhart rogorc magi. Magi uri adamiani. Diplomati, ჭკვიანი, გონიერი, რაღაცა საშუალებებს ფლობ, რაღაცა ჭკუას, გონებას, არ ვიცი, რაღაცა გამოცდილებას, ძალიან ჭკვიანი ხართ. Ძალიან ჭკვიანი ხართ, თან გამოცდილებაც გამდიდრებთ, იცით, გამოცდილ, ცხოვრებისეული გამოცდილება ძალიან დიდ ენერგიას და დიდ საკუთარ ერთმენას განიჭებთ, ერთმენას საკუთარ თავში ხართ დარწმუნებული. Პირველი, როგორ ზეგავლენას მოახდენს აი ეს პირველი არკანი მიმდინარე მოვლენებზე. Ცოტა მოლოდინის რეჟიმში ხართ, მაგრამ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. Არ ინერვიულოთ. Ხანდახან გონიათ, რომ რაღაც ხელს შეიქნევთ და გონიათ, რომ არაფერი არ ეშველება ამ სიტუაციას, პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობ, რომ არაფერი არ ეშველება, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. პიროვნება პარტნიორი, რომელზედაც თქვენ ფიქრობთ, ის მოაბიჯებს თქვენკენ. Აი ესე. Შეყვარებული რაინდი. მეორე არკანი. Რაზე გავლენას მოახდენს მიმდინარე მოვლენებზე? Აი ეს არკანი. ცხრიანის კვერთხები. Რაზე გავლენას მოახდენს? გრძნობების სისავსე. Ორი ტუზი ერთმანეთის გვერდით ამოვიდა. Ნახეთ, შეხედეთ. Აი. Ორი ტუზი. Გამარჯვება, სურვილების ასრულება და გამარჯვება. კმაყოფილების შეგრძნება გექნებათ თქვენ. Თვის ბოლოსთვის, 14-დან 30 დღემდე. Კმაყოფილების შეგრძნება, რომ თქვენ განმარჯვებთ ამ საკითხში, რომ თქვენ მიაღწევთ იმას, რისი მიღწევაც გინდოდათ. Მართალია ცოტა მოლოდინის რეჟიმში ხართ, მაგრამ მაინც ისე გამოდის, როგორც თქვენ გულს გაეხარდება. Აი ასე. Აი ესეთ იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. Როგორ განვითარდება მოვლენები 14-დან 30 დღემდე? Ტაროს გაშლა 14-დან 30 დღემდე. Გამოხატეთ თქვენი მოწონება, თქვენი ლაიკი ვიდეოს ქვემოთ, მოიწონეთ ეს ვიდეო. თითოეულ თქვენ მოწონებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს YouTube-ზე ვიდეოების წარმატებულობაში. Ასე რომ, ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, ვინც ეხლა იწერ და ვისაც ჯერ არ გადაუწყვეტია გამოიწეროს თუ არა, დალაიქეთ ვიდეო. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ სხვა დროს აი ასეთი ვიდეოები, საჯარო გაშლები და ზოგჯერ პირდაპირი ჩართვებიც. Როცა საშუალება გეძლევათ, რომ პირდაპირ ეთერში დასვათ ესა თუ ის შეკითხვა. Რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ ან მესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurot jamrtveloba, bedinireba, kargat khopna da vtishetseba konodet. Momoval shekhvedramt.